ფიზიკური დაპირისპირება, სიტყვიერის შეურაცხყოფა და თავდასხმების მთელი სერია. მთელი დღის განმავლობაში თბილისის ცენტრში შეკრებილი ჰომოფობიური ჯგუფები ადამიანების სიცოცხლეს საფრთხის ქვეშ აყენებდნენ. Თბილისი პრაიდის წინააღმდეგ გამოსული ულტრანაციონალისტური და პრორუსული ჯგუფები განსაკუთრებული აგრესიით ჟურნალისტების მიმართ გამოირჩეოდნენ. დაშავდა 30-ზე მეტი მედიის წარმომადგენელი. ნაცემია ტელეკომპანია ფორმულა ჟურნალისტი რატი წვერავა. დაზიანებები მიიღეს ტევ პირველის მთავარი არხის რუსთავიორის ტაბულას, პირველი არხისა და პალიტრა ნიუსის, ასევე რადიო თავისუფლების ჟურნალისტებმაც. ჟურნალისტებზე ნადირობის დროს ტექნიკა დაუმტვრიეს კიდევ რამდენიმე არხის გადამღებ ჯგუფსაც. დაახლოებით 200 მეტრის განმავლობაში დავდიოდი და მირტყავდნენ. თავი დახრილი მქონდა და უბრალოდ ვიგუდებოდი, ველაპარაკობდი, თხოვდი იქნებ ვინმე დამეხოროს და დამეხოროს კიდე ყველა მირტყავდა გამეტებით. არაინტერესებდა ადამიანი იყავ, ვინ იყავი, უბრალოდ უნდა რომ მოიკანე ეს ადამიანები. აი სიტყვიერად ხო გვისწორდებოდნენ, აქ და ფიზიკურად ხო გვის სიტყვიერად ხო გვიპირისპირდებოდნენ. ანუ ერთი ნაბიჯი არის იქამდე რომ ამ ადამიანობა მოკლან. ანუ არაფერი არ დარჩენიათ. ერთადერთი მიზანი აქვს რომ შენ რადგან კითხვას უსმო მას, შენ რადგან შეიძლება მისთვის კრიტიკული კითხვა დასვა, უნდა მოკლან. ერი მაქვს გატეხილი სახისლები თვალი რა და დარჩე არ ვიცი. დანარჩენს მე ვნახავთ სამთხოვაში რას მეტყვია. ერთადერთი მიზანი რაშკაბეჭდილებაც მე დამრჩა მათ კონდათ რომ ჩვენ საქმიანობაში ხელი შეეშალათ, ოღონდეს გაეკეთებინათ ძალადობრივი მეთოდებით, იმიტომ რომ როდესაც პირდაპირ ეთერში ვიყავი, არც კი უკითხავთ რამე, კომუნიკაციაში არც კი შემოსულან, პირდაპირ გადმოვიდნენ ანგარიშის წორებაზე, პირდაპირ ცდილობდნენ რომ ყველა ეცემათ გარშემო, ყველას რაღაც ფიზიკური დაზიანება მიეღო, მათ არაინტერესებდათ არც პოლიცია, არაინტერესებდათ რომ ჩვენ მედიის წარმომადგენლები ვიყავით. უსწორდებოდნენ ფიზიკურად ჩამოპერატორს, უშუალოდ სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს და ამ დროს როცა გადავწყვიტე რომ გამეწია დახმარება ან მეკითხა რატო გვისწორდებოდნენ ფიზიკურად, მაგ დროს მოგვაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა. მთელი დღის განმავლობაში თბილისის ცენტრში პოლიცია სიტუაციის ნორმალიზებას ცდილობს, თუმცა რეაგირება საკმარისი არ არის და ხშირად დაგვიანებულია. პოლიციის მობილიზების ფონზე ჰომოფობიურმა ჯგუფებმა კანონი არაერთხელ დაარღვიეს და თანამოქალაქეებს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. აქციის მონაწილეები არ ერიდებიან ჯოხების, კვერცხების და სხვა ნივთების მედიის წინააღმდეგ გამოყენებას. რადიკალურმა ჯგუფებმა დღეს მოძრაობა სირცხვილიას ოფისში შეჭრა და მისი დარბევაც სადეს, თუმცა საბოლოოდ ვერ მოახერხეს. გუდია ხო გარყვნილებს და მიხვდნენ რომ ხალხს არ მოსწონს ეს ყველაფერი, მაგიტომ არ შეიძლება. ზალადობას ახლა ზალადობა სად არის? აგერ პირველიც არის ყველა და ზალადობას რა შეიძლება? ყალებში, ყალებში არ შემოგვიყო საერთოდ. თავდახრილებმა გაიარონა აქ. გაწიეთ, იმიტომ რომ არა აქვს ღირსება და სირცხვილია მაგათი აკოფნა. ქართველი არის ღვთისმშობლის სილხვედრი მიწა და ქართველი მართლმადიდებელი ერი არ დაუშვებს რომ საქართველო იყოს ლიბერალური საქართველო. ეს პროპაგანდისტები უნდა გამოვიდნენ, ლგპც-ის პროპაგანდისტები გამოვიდნენ და უნდა გავიდნენ აქედან. რა ვაპროტესტებ ამ ხალხს, ვაფშე საქართველოსში ხმას რატო იღებენ? კადრები, რომლებიც დღეს მთელმა საქართველომ ნახა, არაფრის მთქმელი აღმოჩნდა საპატრიარქოსთვის. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა ანდრია ჯაღმაიძემ მომხდარი ისევ ჟურნალისტებს დააბრალა. მისი თქმით საქმე აქამდე იმიტომ მივიდა, რომ თბილისი პრაიდმა მარში არ გააუქმა.
არაზალადობას კი არა. უერთებულები ხართ, იზალადოთ სამშობლოსთვის, იზალადოთ ქვეყნისთვის, იზალადოთ სიკვდილისთვის. რო ვეუბნებოდით, რომ არის საშიში და დაძაბულობა იქნება, ჩათვალეს, რომ ჩვენ ამას ვიგონებდით. Ну გადარიეთ ეს ხალხი. Ну გადარიეთ მოსახლეობა. თქვენ აი რამეში ანგარიში გაუწიეთ მოსახლეობას. უგინეთ ეკლესია, უგინეთ მოძღვრები, უგინეთ ხალხი, რომელიც ამ ადამიანებისთვის ძალიან ძვირფასია. ხო, ხო აგინეთ და ხო შეურაცხყოფა ხო მიაყენეთ. რამდენი წილის სამებლური გადაცემა გასულა. თქვენს ოჯახში რომ შემოواردება ადამიანი და შეურაცხყოფას მოგაყენებთ, გაღიზიანებული ხო იქნებით. აქციის მონაწილეები ურტყამდნენ და აზიანებდნენ ყველაფერს, რაც გზად ხდებოდა. რადიკალური დაჯგუფების ერთ-ერთმა წევრმა უცხოელ ტურისტს, რომელიც საყურეს ატარებდა, ჭრილობა მიაყენა და ადგილიდან მიმალვა სცადა, თუმცა პოლიცია მის მალევე დააკავა. სავარაუდოდ, ჩაცმულობის გამო თავს დაესხნენ ქუჩაში მოსიარულე მოქალაქესაც. ულტრანაციონალისტურმა და ძალადობრივმა ჯგუფებმა შტურმით აიღეს თბილისი პრაიდის ოფისიც. აგრესიული ადამიანების შენობის აივანზე აზრნენ და ლგბტ დროშა ჩამოხიეს. პოლიციას ამ შემთხვევაშიც არავინ დაუკავებია. ძალადობით დაწყებული აქცია სასულიერო პირებმა დღეს ლოცვითა და პარაკლისით გააგრძელეს. მას შემდეგ, რაც გაირკვა, რომ ღირსების მარში აღარ გამართებოდა, ეკლესიამ რუსთაველის გამზირზე პარაკლისი გადაიხადა. აქციაზე სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ჩამოვიდნენ რიონის ხეობის მცველებიც, რომლებიც ამბობენ, რომ ძალადობას გმობენ, თუმცა მოძალადეების გვერდით დგომა უხერხულობას არ უქმნით. ეს არის დიდი კამპანიის ნაწილი, რომელიც მიმართულია იმისკენ, რომ ერი დააშოროს მერც, ერი დააშოროს ქრისტეს. ჩვენ გავმარტეთ შველწეილში, ესე ვთქვათ, სამოქალაქო და რელიგიური მოტივიც აი ამ ყველაფრის. ეხლა ჩვენ როგორც მართლმადიდებელი ეკლესიის წევრი ადამიანები, მრევლი, უნებრივია საპატრიარქოს მოწოდებაზე, რომ შევკრებილიყავით დღეს აქ, პარაკლისი ტარდებოდა, იცით თქვენ. პირველ რიგში ამიტომ ჩამოვიდით ბუნებრივია. ინიცირება აი ამ გონიზების, რომელიც საბოლოო ჯამში ამ ყველაფერს იწვევს, არის სწორედ პრაიდი და იდეა, ხო, მისი გამარჯვის. მხარეს შეიკრიბება ჩერკოლეიშვილ პოკერია, უკულავა მელია სახით კელი დეგნანის და შარლ მიშელის დამქაშების მიერ ორგანიზებული ერთობა. დღის ბოლოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ თბილისი პრაიდის ოფისის დარბევისა და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლის მუხლებით გამოძიება დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ მედიამ ძალადობის არაერთი ფაქტი დააფიქსირა, პოლიციის მიერ დაკავებული მოძალადეების რიცხვი ჯერ ისევ ნულია.